მოგესალმებით მეგობრებო, დღეს უნდა გადავიყვეთ მეზობელი. ახალ სერიალებს ვიწყებ და კიდე მეზობელი ოღონდ საშიში მეზობელი. კიდე იქეთ სლაიმები და ბევრი მონსტრები იქნება ამ მეზობელში. არც ვილიჯერები არ არიან, არა. ეს სახლი მოკლედ მე ვიყიდე და აქ მოწყობილი მაქვს ცოტა შუქი ჯობია ჩავაქრო? როგორ იყოს? ასე რაც ოქრობილი მქონია ავანთოთ. აქ ჩესტები მაქვს, მაგრამ ჯერ არაფერი არ მიაგია. და აქ ცოტას ვიბანავებ. აქ შუქი ჩაქრობილი მაქვს. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის არჩევნების ორ ეპიზოდზე ისაუბრა ამ ეტიზოდზე. პირველი ეს ცოტას ვიბანავებ. 2004 წლის რიგ-გარეშე არჩევნები იყო, არჩევნებამდე ოთხი თვით ადრე მოახსნებინა ეს თუ გიორგი ნებსაძეს მისი კანდიდატურა, ხოლო შემდეგი ეპიზოდი, რომელზეც მან დროს ისაუბრა, წავალ ახლა გარეთ. 2007 წლის 13 მაისის თან ორი სახლი მაქვს მე. არჩევნების შედეგად მოპოვებული პრეზიდენტის ტიტული დაათმობინა მიხეილ სააკაშვილმა არჩევნებიდან საჭმელი ისედაც მაქვს. 40 წუთის შემდეგ ცოტას მან დავლევ. მოყვარულები და მასთან დავით კირკიტაძე და როგორც ასაუბრა სატელეფონო საუბრით მაშინდელი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი და როგორც მოთხოვა მიხეილ სააკაშვილმა ნემსაძეს, რომ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ იმ მომენტში მას გაეტოვებინა პოსტი და თანამდებობა და სწორედ ამ მოექცა ნემსაძე და მან უპრეცედენტო ფაქტი დააფიქსირა, პრეზიდენტი არჩევიდან 40 წუთში გადადგა. წავალ ეხლა გარეთ. ისაუბრა სხვა დეტალებზე აუზი მაქვს. წინა ხელისუფლების მხრიდან. ვიყიდე რა კარგი სახლი მაქვს. ფაქტებზე არა მხოლოდ 2007 წელს, არამედ მის შემდეგ წლებშიც. აქ რაღაცებს დავთესავ, მაგრამ აქ წესი ცხენი უნდა მყოლოდა, მაგრამ აქ არ დავტოვე. მოდი აბა, მოდი. საშიში მეზობელია უფრო, ეგი რა. იმდენი სლაიმი არის. იგი პატარებია ვერ მოკლებენ ბიჭებს. ხო, მიდი დამარტყ, დამარტყ. რკინის არ მოვიმაცვე და ეს არის ჩემი ცხენი. ეს ძალიან მიშლის ნერვს. წავიდეთ ეხლა. დავათვალიერებ ახალი ჩამოსული ვარ ქალაქში. ახალი ჩამოსული ვარ ქალაქში, დავათვალიერებ ცოტას. აქ კარგი. აქ როგორც იცით, ზოგიერთში სიბნელეა. ესენი რა? ხო თქვი რა. საშიში მეზობელიაო. ხო გითხარით? რები იყო? და თუ რამე გინდა ქვეყნისთვის პრობლემის ანუ გაკეთებ თუ არა და წავალ რა. ცოტას ვიფარფალებ. აქ გერ მანქანაა. მაგეთ წრაფი წესით სტადიონი იყოს, უნდა იყოს რაღაც. წავალ. წავალ სტადიონზე. ბურთი იქ იქნება წესით და ერთი წუთი ინვენტორში. ერთი წუთი არსად არ გამექცე. არსად არ გამექცე. კაი. და HP იმატება. თან რა კარგად ხდება. აქ ჩვენი ძაღლები არის. აქ პარიზის კოშკი. როგორც ვიცი, ორი პარიზის კოშკია. დროებითი საგამოძიებო კომისიის მუშაობის პერიოდი 5 მაისის ნაცვლად. თუ გინდათ რომ მეზობელის ეპიზოდები კიდე გამოვიდეს, გამოიწერეთ არხი. 800 გამომწერზე ცოტა გვაკლია. მოდი, მოდი. ძაღლს უღარ დავარტყა. მოდი, რას ვიზამ? არა მხოლოდ 2003, 2012 წლებში წინა რეჟიმის შე ვერც ვარტყამ. არამედ დღემდე მოდი, მოდი. 2012 წლიდანაც გრძელდება მათი ერთ დარტყმაში მოხვდა. და სწორედ ამიტომ მოითხოვა კომისიამ, რომ გაუხანგრიელდეს მათ აი სამუშაობა და მე შეგახსენებთ, რომ ეხლა ცხენით კატაობა. მარტო არ მინდა, მთელი ვიდეო ცხენით ვკატაობდი. დავიწყე თუ არა? აქ გარაჟში მყავს ცხენი. ეს არის ჩემი მეორე სახლი, თუ გინდათ დაგათვალიერებინებ. გარედან ეს უფრო ლამაზია, მაგრამ დამიჯერეთ ის სახლი უფრო ლამაზი ეს უფრო არის, მაგრამ ეს სახლი უფრო გამომადგირი. ძალიან კარგი სახლია ეს ლამაზიც. ესეც ჩემი სახლია დაგათვალიერებინებ. ჯერ აქ არაფერი არ მიწვია. უბრალოდ გავანათე რა. ჩემ სახლში რო არ დასპავნდეს ზომბები. რები არის იხედ. აქ მყავს არსად არ წახვიდე ცხენი. ამ სლაიმს რაღა უნდა, მოდი. მოდი. აე, ამდენ? თქვენ რაღა ხართ? გადი, ამდენი ძმები ზრიეთ. ვერაფერს ვერ მიზამთ. რატომ აკლევინებთ თავს? ტყუილა. ეს რაღა შვება? აქ სახლში ცხეებიც მაქვს. რა ვქნათ ეხლა ფული ვიშოვოთ, სამსახურს ვიშოვი ერთი. ქალაქში ვარ ჩამოსული სადმე. რაღაც სამსახურს ვნახავ, მაგრამ მაგას შემდეგ ვიდეოში ჯერ დაგათვალიერებინებთ. წავალ ეხლა ჩემ ცხენთან არ დაგიბრუნდებით რა. მეგობრებო, მომაკლევინებს ეს ცხენი თავს. კიდევ კაი მომატება ექპი. მომაკლევინებს ეს ცხენი თავს. რამდენს გინდა დავარტყა? თან შემთხვევით ვერც ვაჯდები. ეს რა კაი შუქებია? ეს ვისი სახლია, საერთოდ არც ვიცი. რა კაია აშენებული ერთი. აქ ჯერ არავინ არ ცხოვრობს. ახალი აშენებულია. ერთი წავალ მე დავათვალიერებ რა. ერთ წუთი დავაბრუნო ეს ცხენი. აბა რა გამექცევა. საით იყო ჩემი სახლი, არც აღარ მახსოვს. მგონი აქეთ. კი. რა შევიცხენო? ეს დათვი მეგონა. მეთქი დათვს რა უნდა აქ? წავიდეთ. ეს საშიში მეზობელი რატოა? საერთოდ თავის სახლში იცი რეები ხდება? ჩემ მეზობელის სახლში. სხვა სახლშისაც ეგრე ხდება ზოგიერთში. ფეხით წასვლა ძალიან მეზარება. ასე წავალ. ბოჩქარია. მაგრამ საჭმელი ერთი სტაკი მაქვს და ამ სახლში შევიდე ერთი წუთი. რეები ხდება. შევალ ამ სახლში. რაღაც კაი არ ხდება. ისე ჩანდა. კიდევ კაი. კარგი, ეხლა წავალ. მეგობრებო, მივალ ჩემ სახლში და. დაგემშვიდობებით რა. წავალ ეხლა. მომისახლის საით სულ რა რატომ ავიწყებ აქეთ? ამ შეხვედრას წინ უძღოდა მაშინდელი გუბერნატორი ზურაბ ენიკიშვილთან. ისე ჩქარა წასვლა შემიძლია და რატო არ მივდივარ ჩქარა? ა? გადავცვალოთ ეს ადგილები. მე არ ვიცოდი რას აპირებენ. ნუ როგორც მოგვიანებით დავიგე. ავან რა. ჯერ ეს მეზობელი არ შემხვედრია. ისე ორი სახლი მაქვს მე და მეგობრებო, გემშვიდობებით, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.